ძველი ტელეფონი ძველი ხმები ძველი გემო ძველი ფერი ძველი სურნელი ძველი ჰანგები და აწმყოზე მომართული ძველი რადიო რადიო იმედის ეთერშია ძველი რადიო ნინო მეუნარგიასა და მიხეილ მიმინოშვილთან ერთად ძველი რადიო მოგზაურობა ძველ ქალაქში, რომელიც არაერთ საინტერესო ამბავს და ისტორიას ინახავს, აი ესე მინდა დავიწყო ჩვენი სტუმრის წარდგენა. შემოქმედის თვალით დანახული ძველი თბილისი, ზოგადად მთელი სამყარო, მოკლედ ძალიან საინტერესო ადამიანი და საინტერესო მხატვარია დღეს ჩვენთან სტუდიაში. როგორ ექსპოზიცია მოვაწყოთ? თამაზ არაბოვი, ხო? და ახლა ჩვენ ხედავს, ჩვენ მსმენელი უბრალოდ მაყურებელი ხედავს, აქ მართლაც ძალიან კარგი ნამუშევრებია წარმოდგენილი და მე კიდე ყველას ვანახებთ, მე მინდა რომ კარგად ხო შეიგრძნოს ჩვენ მაყურებელმა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მართლაც როდესაც მითუმეტეს აქ ძველი თბილისის, ხო, ასე ვთქვათ, ხედები კი არა და თვითონ, ხო, აი ეს მინდა აღნიშნოთ არშემილამიც არ დავიწყო, აქ არის ის ნახატები და ის და ქუჩები და ის აიუნები, რომლებიც ახლა აღარ არსებობს, ხო, და ამ ადამიანმა ეს ყველაფერი შეინახა თავის შემოქმედებაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ერთ-ერთ საინტერესო სტუმარი ვწანდებით, მინდა აღნიშნოთ და მიშა გააგზელეთ, თორემ მე აღარ დავასრულებ საუბარს. პატარა ექსპოზიცია გაქვა აქ, როგორც თქვენ გძანეთ, ნებისმიერი ნახატი, რომელიც ასე ვათვალიერებდი, თქვენ თვითონ ყოველას თავის ისტორია აქვს, ჩვენ უკან გვაქვს თონზე და გასაგებია. მე თან ვანახებ ხო ჩვენს მაყურებელს ნახატებს. ხო და თან ეს ნახატები თეთ გამოფენა ტაბიძის ოჩში გამართა, ხო? და იქიდან აი ისიც მინდა დავიწყო რით ჩვენ გვაქვს უკან ჩანს, თქვენ დიდი ხანი ბრძანდებოდით უკრაინაში და ნუ ხა გასაგებია რომ ის ნახატი თქვენი ერთგვარი პროტესტიც არის და თქვენი ერთგვარი გულისტკივილი აქეთ საქართველოში მიმდინარე ომის ერთგვარად ასახულია ტილოზე. მოდით ამით დავიწყოთ ბატონ თამაზი. გამარჯობათ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. აი ხარით. დიდი მადლობა მოწვევისთვის და მივესალმები თქვენ რადიო და ტელევიზიის მაყურებლებს. და მინდა გადმოვცე დიდ მადლობა კიდე გადავცე სმირნოვების სახლ-მუზეუმს, ვისი მეშვეობით ჩვენი შეხვედრა შეიძლება. გაიხარეთ, ასე. უშუალოდ ბაია ამაშუკელს, დირექტორს და დირექტორის მოადგილეს, მანანა ნელაშვილს. მანანა ნელაშვილი ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი ამაში და ესე იგი წაღება ნახატების მოტანა, ფინანსები, ყველაფერი, ნუ ძალიან დიდი შრომა გაწეული. კი, როდესაც ხატვარს ამაში ხელს უწყობ, ძალიან დიდი კომფორტია, ხო, ეს ყველაფერი. კარგი, და აი მიშამ დაიწყო ომის თემით, ხო, აქ არის 2008 წელი ომი, ან ჩვენი ომის, ასე ვთქვათ, პატარა ისტორია ეს ნახატი. ვიცით რა, მე თვითონ მოვიტან და მეორე არის უკვე, ნუ უკრაინაში, ხო, დღევანდელი დღე. თქვენ როგორც მიშამ აღნიშნა უკვე კიევში ძალიან დიდი ხანი ცხოვრობდით, ხო? კი ბატონო, და აი ეს პერიოდი მინდა რომ გავიხსენოთ და უკვე აი დღევანდელი კიევი. ხო, კიევიდან კიევში ცხოვრობდესას 10-12 წელს ერთად რო გამოვიდა 14-ში რო აირია სიტუაცია, ჩამოვედი. დია. და იმის მერე საქართველოსში ვარ უკვე და ეს ნახატი ზუსტად რასაც ბატონ მიშას უშენოს, ეს არის დღევანდელი რეალობა. ეს ნახატი შეიქმნა ომის მეორე მესამე დღეს შექმნილი. როგორც კი დაიწყო, იქ იყავით ხო თქვენ? კი. ბატონო? კიევში ბრძანდებოდი. არა, ომის დროს აქ ვიყავი უკვე. აჰა. და ეს ნახატი შეიქმნა ომის აი ტელევიზორში უყურებდი რაც ხდება და სხვათა შორის მე ჩემი სათაური მაქვს ამ ნახაზა იმ დღეს შემამეგობარმა სხვა სათაური დაარქვა და რუსული მიირო, რუსული როგორ გადავთარგმნოთ? რა დაარქვა? რუსკი მიირო. აა, რუსული მშვიდობა. რუსული მშვიდობა და დღეს სამწუხაროდ ესე გამოიყურება. Russian peace. სამწუხაროდ, კი ბატონო. კარგით, იცით, ომის თემა იმდენად ტკივნეულია და მართლა შემოქმედი ყოველთვის თავის განცდას ამ ნახატში და ფუნჯით გამოხატავს და მე მინდა, ხო, არ მინდა ეხა რომ ძალიან დამძიმდეთ და ომის თემაზე ვისაუბროთ და მოდით ჩვენ თბილისურ ისტორიებს და თბილისურ შემოქმედებას მივხვდეთ. მე არ მოუსულვარ თქვენთან ცარელა ხელით. ეს საჩუქრად თქვენ სტუდიას. დიდი მადლობა. ფლომასტერს თომზეთ ხელსაც. კი ბატონო, კი. და ეს ბუკლეტები. ძალიან დიდი მადლობა. რომელი ნამუშევრების არის
Da, ai ძალიან საინტერესო ბუკლეტებია. Ხო და აქ არის მე ვფიქრობ ეს ალბათ პანდემიის დროს შექმნილი, იმიტომ რომ პირბადით. Ხო, ძალიან საინტერესო. Турფა პირბადით. Турფა პირბადით. Ხო, მასტერი. Ამას მე ცოტა მომიანებით, კი ბატონო, მანამდე მტურფა პირბადით, ხო? Კარგით, მოდით ეხა თქვენ შემოგვიყვეთ. გადაკეთებული ფიროსმანია, გადაკეთებული. კი ბატონო, კი. ეს თბილისის თემა. ეს არის რეალური პერსონაჟი, ეს მეზოვე. ამას დიდი ისტორია აქვს თავისი. ტრაგიკული ისტორია აქვს ამ პერსონაჟს. იცნობდით? თუ ეს ლეგენდად გადმოცემის და ამ ნახატებში ესე იგი რა თავი რადევს თბილისის ის კუთხეებია, ის ქუჩებია, ის ეზოებია, რომელიც ფიზიკურად დღეს აღარ არსებობს. აი ეს არის, ხო, აი თქვენ როგორც მითხარით. ეს თქვენი სადარბაზოს კარებია. ეს თქვენი სადარბაზოა, დღეს არის თაბუკაშვილის 41-ია ეს სადარბაზოა. ეს არის თაბუკაშვილის 50 რომელი არის მანდ წინიდან წერია. 52. რომელიც აღარ არის სამწუხაროდ. ბილტმორი დგას ახლა იმ სახლის ადგილას. სასტუმრო ბილტმორი. და ეს არის ესე იგი დიდი ხნის წინ შექმნილი. არა, ეს შექმნილი ახალია, ძველი ფოტოებიდან არის გადახატული. აა, ეს ძველი ფოტოებიდან. ძველი ფოტოებიდან არის აღდგენილი. ეს არის ჯამბულის ქუჩა, ჩემი სკოლის ქუჩაა. და ანუ ფაქტიურად თქვენ სამ შემოქმედებაში არის აი ამ ქუჩების ისტორია ყველაფერი. ესე იგი მე რო ჩამოვედი 2014-ში თბილისში დამხვდა სუს მე რო ჩამოვედი 2014-ში თბილისში დამხვდა სულ სხვანაირი და ერთი ხრივ კარგი იყო ლამაზი დამხვდა ყველაფერი, მაგრამ მეორე ხრივ მეწყინა რომ ბევრი სახლი აღარ არის. აღარ არის. და ეს როგორც ისტორიული კადრებია უკვე ბატონო. რომ ძალიან ბევრი სახლი აღარ არის თბილისში და მე გადავწყვიტე რასაც შევძლებ ჩემი მხრიდან, აი მეტის რასაც შევძლებ ავაღდგინე ის როგორიც იყო ადრე, მაქსიმალურად ახლოს. ანუ ეს აღდგენა მოხდა ფოტოებიდან და არა მეხსიერებიდან. ზოგი მეხსიერებიდან, ზოგი ფოტოებიდან. დაიწიოთ ტელეფონს, ხო? ზოგი მეხსიერებიდან. სავარაუდოდ ახლა ალბათ გისმენენ და გიყურებენ და გეხმიანებიან. კი ბატონო, აი ესეც ომის თემაა. იმ შეიძლება ის. კი, როგორ არ შეიძლება. რა შეეხება ზოგადად განათლებას? ანუ თქვენ აკადემია გაქვთ დამთავრებული? თუ თვითონ სწავლი მხატვარი ხართ? აკადემიაში ვიარე, მაგრამ ძალიან ცოტა ხანი დამთავრებული არ, მე 7 წელი მართლა ბევრი იყო მაშინ ჩემთვის და გადავწყვიტე გამოვედი აკადემიიდან და მივიყევი მე სპორტს სულ სხვა მხარეს და ხატვას ასე შეეხება ხუჯერ მაგ დანებებული ხატვა. უი, ა მაშინ დაიწყოთ ბავშვობიდან, ანუ ბავშვობიდან დაიწყეთ ხატვა? სულ აი ღმა ბავშვობიდან და ასე აიღეთ ფუნჯი და უცებ დახატეთ თუ თფანქარი თუ აი როგორ. ეს რა საინტერესო ნახატები? არა, ჯერ რა თქმა უნდა, ჯერ ფანქრი. ფიროსმანი, მუნკი ყველგან ხშირად გაქვთ გამოყენებული. ეს ფიროსმანი მუნკის ღმა ბავშვობიდან დაიწყე და ჯერ ფანქარი, ფუნჯი იყო მერე. მერე ფლომასტერი, მერე პასტა და ფუნჯი იყო ბოლოს და თავიდან იყო ზეთი. აა, ზეთი დაიწყეთ. და მოვიწამლე რამდენიმე ჯერ ზეთით. უი რასო. და აი დახურულ სივრცეში ზეთი ძალიან. ო, მაგას თავისებური მოხარება შეიძლება. ხო, და ეთყობა ან ალერგია მქონდა, ნუ. და მერე ერთი 7-8 წელი საერთოდ არ დამიხატია. ამოწამლის მერე, კი. და მე აკრილებს, აკრილი ახლა ახალი არის, მაინც და მაინც არ არის ძველი აკრილი და ეს იყო რაღაც საშველი ჩვენ ხატრებისი, ბევრი ხატვარი ვიცი, ვინც აკრილზე გადავიდა ეს სუნის გამო. დე. ბატონო, თამას უცხო პლანეტელები და ეს რა ქვია? ჟირაფი პირბადეში არ არის. აი წინახში ეს ჟირაფი არის ჩვენი მომავალი, თუ ჭკვაზე არ მოვედი და ჩვენ სამყარო, ხო, თუ ჭკვაზე არ მოვედი. ხო, ჩვენ სამყაროს არ მოვუვა. თამას თბილისური თემა როა ჟირაფი, ფიროსმანი ჟირაფი, ყველა ფიროსმანის ნახატის. ედგორი ინტერპრეტაციები. ეს შეიქმნა ამ ორ წელიწადში პანდემიის დროს შეიქმნა. რომ არა პანდემია, მაგას ვერც მოვიწყებია. ეს მომეწონა ძალიან, აი თქვენ. კი, ძალიან კარგი. და მე შემდეგ ანუ ხუჯერ დავანებე თავიო ხატვასო და რატო ხუჯე? კაი, პირველად ზეთით მოიწამლეთ, ანუ ზეთისუნით და კაი პატარა. არა, ზეთი ის მესამე თუ მეოთხე თუ. უკვე მესამე თავი დავანებება. პირველად მოგზაურობდი ბევრს. აჰა. და ისე მოხდა, რომ კი ვხატავდი ყოველთვის, მაგრამ ჩემთვის ვხატავდი ისე პროფესიონალურად. არ ფიქრობდი, რომ აი შეიძლება პროფესიონალურად გადაიყვანო ეს ყველაფერი.
Te aștept doar rudesat să zic, ademeni, ce mă comedie, ha, tavi da, ne bet, ha, as homagram, is ho, gatsoi vodat, ma insta, ha, avde. Ce mi scoate, tu scoate, avde, ce mi scoate, ce mi scoate, ce mi scoate, ce mi scoate, mi scoate, ar mi ce de bun, ar trebui să-i paraude. Da, ba, da, si zaude. Anu, ar ciucni, dit că paraude, da, ha. Ar ciucni, dit, magram, rasa, ar ciucni, dit, mas paraude. Ai, miros. E, gidi, am, ar să-ți scoate, ar să-ți paraude. Da, bolos mohti, orieta sa, ciudmeti, ho, San Petersburgi, mohti, ermitași. Da, ei mi se merg, ideertic ele agar hata, Dimitor, cu elaferi da hatul eu, era unde da me hata, iseti, da țarari da hatul. An culturul și șoc imi. Ho, șoc imi, uite, n-am duilat culturul, da, ui picre, ce-mi tu zici, era unde da hata, iseti, da țai arari, ho, ermita și imhela na hata ebia. Calat burtis, zomis na hata ebia. Stadionis. Da, s-a dat certic, el s-a dat pungi arami, e el și da, s-a dat șoric. Imis mere și ecmeni, tu cargi arami și ecmeni, imis mere și ecmeni. Anu rău, ce amac pe noi. Tău inspirații sistemă. Tbilisi. Vă copim doar când Kaiser dețită. Rău, ce სამშობლო, ანუ მე ესე ვიტყოდი, რომ თბილისი ეს ძალიან ბევრი ერისთვის აი ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები ბრძანდებით, ხო, როგორც ასეთი და ბევრი ერისთვის აი თბილისელობა არ ნიშნავს, ხო, ანუ რაღაცნაირად ერთგვარი ეროვნებასავით არის რა. Ეს მოდი ესე ვთქვათ, რომ აი რა თბილისი მრავალ ადამიანს აერთიანებს, არამხოლოდ საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული ეთნიკურ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებს და მათ შორის თქვენ. Ai tkvenebi rogor uqureben tkvens. Tkvenebi vi. Ai tkveni megobrebi. E rogor uqurebi da samtsukharo gamopenebze ar dadis khalkhi ekhla da es problema ari globaluri me rom qitkh me megona marto sakarteloshi ar ari marto es soplio problema ari me pikrobro bavshobidan unda izdebodes bavshi skola skolas unda avalebdes ro bavshi iaros gamopenebze anda miachvio barski Atidan, scharakaci, armodis, gamopena, zroe, patižebi. Meha, bolo, gamopena, rocod, aravin, ardami, patižebi. Imitor, davi, ale, imis, mosme. Personalul gamopena, zetu, am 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 gamopena, Rahat, si s-o lelebez, gaud, aram calia, dro aram, aram teli dre cu ceași. Sunt spani, italian. Teli dre cu ceași, da, s-o zdau 3 sati, am sahșiș, da, dro aram, groița, hei, esi ucureb, esi dro aram, gaud. Ca să găbi. Mohuidi, upaso, cah muzeum și da, da, toalier, și mi s-a spus. Am să vă uit internet, simt să da, ho, mă uit, s-a zgat doi, mă uit, sunt de mă uit, da, da, toalier, da, am gamă pe nezeț roi sau. Păi, mă gândesc, sacul mă cum e do. Ho, zani e sa interes, ho, periodul ăla, dram din imem hat, ris n-am ușevarț armuat, gen, ho, tito, ne-am. Polu gamă pe na. Ai, e să șe ho, drebit, abidzeze, o mi-o gorț, ho, am o vic, itre, periodul ăla, tan, da, e să tu gamă pe na, ho, tu metine, o vidan, schramet, nu, bramte. Da, care este suga de tact armut genili unicaluri exponente pe rocot smevici? Man dico, chemi colecții, da, gamutanili, margișulis colecția, da, mai suradzes, didi colecția. Da, da, sami vertatui, ca uite. Sami vertat, ho. Dar ce heba am colmocme de bas, i-o sa colmocme de bas, cam upena tu, ubralot, upaso i-o da, șem de crogorțuici, am rahat să carg o limizanica, ho, am tabide de șef, potrivit, ahal gaz de bis, anu student, ebis mozi, dua, ic da, ușurat, es ahal iragața, hatra bis halșet, ho, ba, ho. Ei, ei, ragața am da goari, iar, ic, es ahali proiecti, iar mi-a rugat, am ixnez, da, zan s-a interesat proiecti, da, e gheti proiecte, bine, pe crop s-a cartuiel și tfili și zan beuri unde i-o. Imitoro, nu cargi e, bauše bistvis, ali u cargi, ahal gazde bistvis, horo, iaron, nahon. Imitoro, i seti kolekcija i kuehla. Ertat, es kolekcija, verovi vernaho, sert sahši, magas, hvada sko adgileb, šte ertat i ko. Ertat i ko. Kibat, ono, da, radšej chyba pandemii period, tkven tkvit, ro, aj pandemii period, čik ide, mnohoca, i seti nemuše urebi šekmenit. Iho tu ara, ai zogadat ești ceac et iloba, zogadat ragața marțuhebi, ginde arginda, ho, esi set periodic, au iertu, ragața pteli sa amparo, ragața ceac et il sirce și amors. Pirichi, da, mă prena, ho, ari, o zaia beuri, adame, mă uite, acrom, mă pandemie izdru. Zusta, zusta, magist, mă uite. Uzho planete, mi mai se vede. Roma, Roma, ara, pandemia, am de namușe, oars, me verșe, cum ne dimem, oni schoreba, și imitoro.
ორი წელი ვიყავით ჩაკეტილები, ხო? ეხლა როგორ ვიყავით და რა ვიყავით ეს სხვა თემა. ფაქტია, რომ ჩაკეტეს არაფრის გულისთვის, რაღაც ფეიკების. Ну, რაც იყო, მაგას თავიდანვე თვითონ აი თქვენი შემოქმედებითი. ესე იგი, ზიხარ სახში, ხო, ჩაკეტილი, ყველაფერი აბსურდი ხდება. მსოფლიოში ტელევიზორს უყურებ რაღაც კატასტროფა და ესე იგი, მე და უყურებ, სხვადასხვა ჩემ ხელმოწერ, ჩემ ხელწერას ვეძებდი 40 წელი. Picasso-s ak natkvami ro teli chkhoreba veze. Es zainteresuo khelmozera. Ro bavshi da khatulia. 40 tseli vezebe chem khelzeras da aurie svada svam mkhatris stileb imak areuli da gamosulia ragas akhali. Ui ra zainteresuo. Zainteresuo ki. Es aris tveni khelzera. Ki. E rats pandemiis dro sheikh. Akhmuachinet. Tav shemtkhovit. Ki baton. Da, nu, ai seti standardul kitwa, magram, nu, mai sunt da, ghisuat, haqwareli mkhatvari, tu qavta, ira. Picasso. Picasso, ho. Ei. Ara marto imit Picasso-ze belger, upro kargat khatavden sxvebi. Zaam bevri. Ara Picasso iseti istoria ak da, ise akete, ise qidi da. Sadgas nat, ise qidi da nakhatebs, ise khatvaze kargat qidi da nakhatebs. Упро საინტერესო პროცესი იყო იმის ხაპის მერე. Ну, ის ხანაირი პიროვნება იყო, იხერხებოდა. მოხერხებული იყო. კი. არაშველებრივი ადამიანი იყო და სხვადასხვა ხა ფილმი გამოვიდა მაგაზე, სერიალი პიკასო, ყოველას ირჩევთ ბანდერეს. ხატრული ფილმია? ხატრული ფილმია, ბანდერესი, ანტონე ბანდერესი თამაშობს პიკასოს. კი, პიკასოს როლში და ისე შევიდა როლში, რომ ფილმის მერე თვითონ დაიწყო ხატვა. ხო, საჩუ სახებს ხშირად ემართებათ ეს. ეს საჩუქარი, ეს არ არის ორიგინალი. ხო, ეს რაღაც ეს არის პრინტი, ეს არის კოპია. ამის ორიგინალი კიევში არის იოანე კავალერიძეს სახმუზეუმში. უი, რა სახმუზეუმი. და ამ ნახავს აქ ძალიან დიდი ისტორია. აბა მოგვიყევით. და ყველა მთხოვს, რომ ეს უნდა მაღაზიებში იყიდება ეს ნახატები და ყველა მაღაზიებში ეს მოიტანეო და ერთი ორჯერ უკვე ჩვენც უნდა ვიცოდეთ ისტორია. ხო, ისტორია. ერთი ორჯერ მეც გადაუწყვიტე, რომ ზუსტად ესეთი დავხატო. და არ გამომივიდა, გამომივიდა რაღაც საშინელება. ან მეორეთ ნახავს ვერ გამიმეორებ. და ეს საერთოდ ყველა ნახაც აქ ორი ფასი და ორი ნატრა, ორი სურვილი ეგრე თქვას. აბა თუ რომელი თქვენი აზრით რა სურვილი აქ ნახაც? ამ ნახაცში ნებისმიერს. როგორ ნებისმიერს? აი ნებისმიერ ნახატი ხო იხატება. ხო, აბა კარგად ნახაც აქვს მეკითხებით. ნახატი რო იქნება. დიახ. აქ თავის ცხოვრება. კი ბატონო. აი ადამიანი ხო იბადება აქ 80 წელი, 70 წელი, ხო? ნახაც აქ საუკუნეები ცხოვრება და თავის ისტორია აქვს. ბევრად საინტერესო ვიდრე ბევრ ადამიანს, სხვადასხვის. უბრალო საშუალო ნახაც, უფრო დიდი ისტორია აქვს და უფრო საინტერესო ვიდრე ბევრ ადამიანს და პირველი სურვილი აქვს ნახაც, ოცნება. თქვენი აზრით რა ოცნება აქვს ნახაც? თქვენი აზრით. ნახაცის ოცნება, იცით, ნახაც. აი ესე ვერ გეტყვით, გააჩნია ნახაც, აი ხა რო ავიღოთ მაგალითად ეს ნახაც, ხო? ეხა ამ ნახაც ჩემი აზრით და ამ ნახაც ერთი ოცნება არ ექნება. ჩემი აზრით ამ ნახატის ოცნება არის ის, რომ დამიბრუნე ჩემი სახელი. დამიბრუნე ჩემი უბანი. ამ თბილისი და თბილისა და თბილისის იერსახე იყო შენარჩუნებული. აი ესე დაუშვათ, აქეთკენ წავედი. და რაჩი ეხება ამ ნახაც, ნუ ამ ქალის ოცნებას დაუკავშირდები, ამ ქალს სიყვარული უნდა ალბათ, რაღაცა ეს. ამაში შეიძლება, შეიძლება მონატრება ალბათ. მონატრება, ალბათ შორსიყო ეს ქალბატონი, მე ჩემსაც ვიტყვი, რა შორსიყო ეს ქალბატონი, თქვენ ზელფიდიშკა დაკარგია, ახლა ეს ქალბატონი ჩემთან ერთად ახლოს როი. აი ნახა, აი ნახა. ინტერესო. ეხა ომის თემას ხო რაჩი ხება რომ დასრულდეს ეს საშინელება? ალბათ უფრო უფრო ღმად რო ჩავიხედოთ, ყველა ნახაც აქ ოცნება მოხდეს მუზეუმში. აა ეს არის ნახატის ნებისმიერ ნახატის ოცნება არის პირველი მოხდეს მუზეუმში რომ დაინკვედროს თავის ადგილი. მეორე ოცნება ნახატი მეუბნებოდა მე მინდა მოხდე მუზეუმში და მე ყველა ნახატს აქ ოცნება. ნებისმიერ და მეორე ოცნება ნახატს თუ იცით რა? არა, არ ვიცი. დავიბენე თუ მუზეუმიდან მოიპარო.
ნახატი ხდება შედევრი იმ მომენტში. გააჩნია ვინმე იპარას. კი, მაგასაც მნიშვნელობა აქვს. არა, ერთი მუზეუმში რო არის, ვიცით და რომ მოიპარეს ისიც ვიცით უკვე, ხო? ესე იგი, თუ რამე შედევრი შექმნილა დედამიწაზე, ნახატს ყველა მოპარული იყო მუზეუმიდან. კი, კი, ბატონო. ამ ნახატს ერთი ოცნება ასრულებული იყო, მეორე ელოდება. და საინტერესო რაღაც გითქვით, ხო? მე უფრო შინაარსისკენ წავედი. არა, ხო, მეც ავიდ ფანტაზიებში და რაღაც. არა, ძალიან გაშლილი თემაა რა თქმა უნდა. იგი არა, მაგაზე ნამდვილად ვერ ვიფიქრებდი. რაც შეეხება ეხლა ანუ დღევანდელ რეალობას, ხო? ყოველდღე ხატავთ, გარემოსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო, რაღაცა სპეციალური გარემო გჭირდებათ. მერე გაყიდვას რაც შეეხება, ხო, სულ ამბობ, რომ ხატვაც უჭირთ ხოლმე, მაგრამ ადამიანები არიან და შემოსავლის წყარო ხო გჭირდება. აი, როგორ ხდება დაუშვათ? არის ნახატები, რომელსაც ვერ ელევით? კი, როგორ არ არის, მაგრამ როგორ არის ცეთ? ყოველ დღე ვერ ხატავ, იმიტომ რომ ფიზიკურად დრო არა გვაქვს, რამდენიჭერად ხანდახან იმდენი საქმე გაგრო. გაყიცაეთ, გაყიდვა ცალკე თემა. საქართველოში არ არის ესეთი რამე, უცხოეთში ყველა მხატვარს თავის დილერი ყავს. იმიტომ რომ ცალკე პროფესიაა. ხო, რა საქმეა? როგორც აი ყოველთვის ვინც იცის ხატო არის ის გაყიდო, ვინც იცის გაყიდო არის ის ხატო. ხო, ნუ ეს ძალიან იშვიათობაა, როცა მე ბევრს რომ ნელ-ნელა სწავლობენ გაყიდვასაც და გამოსდით. ხო, მაგრამ ცხოვრება ისეთი მოკლეა, რომ ცხოვრება ისეთი მოკლე გვაქვს ჩვენ, რომ ფიზიკურად ვერ ჩავეტევით. ელე, ადვილად ელევით თქვენ ნახატებს? კი, კი, იმიტომ რომ აი როგორ აგიხსნათ, ორი სიტყვით მინდა რომ გითხრათ. გაყიდვაც მე ვაკეთე პრინტებს, ორიგინალებს ვთქვი, რომ არ გავკინო ორიგინალს. იმიტომ რომ ორიგინალს კარგი ხარისხის პრინტია, მე ნიშნავდალი. კი. ამაზე კაი ხარისხებიც არის და ესეც ძალიან კარგი ხარისხია. და ორიგინალს რო ყიდით, თან გეცოდება. გეცოდება, იმიტომ რომ შენ ვეღარ დახატავ ესეც. და მირჩევნია 10 პრინტის გაყიდო ერთი ორიგინალის მაგივრად. და ორიგინალი რჩება შენ. იგივე თანხას იღებ და პრინტები გაყიდული გაქვს. გასაგებია, კი ბატონო. და რეკლამაა პრინტის გაყიდვა. აჰა. ორიგინალი გაგიყიდავთ? კი, როგორ არა. კი. კი. ანუ ხდება ესეც ხოლმე. ჩვენ გვანიშნებს რომ ჩვენი უბრალოდ დრო რაღაცა ძალიან ხო? კარგი და მაშინ მე თქვენ გითხავთ, ხო? ნახატის ოცნება ხო გითხეთ და ხო მუზეუმში მოხვედრა და მერე მუზეუმიდან მოპარო და თქვენი ოცნება? ჩემ მე ხო მაქ ერთი ოცნება მედია ავასრულებ მაგასაც. მე სანქტ-პეტერბურგის დახატვა მინდა. დიახ. სადღაც 7 რო ანახატეს და პარიჟის დახატვა. ოღონდ არა მარტო პეტერბურგის დახატვა მინდა, ალექსანდრე პუშკინის დროის პეტერბურგი, არა დღევანდელი. გასაგებია. და პარიჟის დახატვა მინდა, არა დღევანდელი, ალექსანდრე ჯუმის ჯუმას დახატვა. სანამ ეფილის კოშკი, მაგრამ ეს არ არის უბრალო თემა, რატომ გეუბნები უბრალო? არ არის აუცილებელი, მე ნამყოფი ვარ, ნაცხოვრები ვარ იქაც. არა, აი ქრო ხარ და იქ რო ხატავ, ეხა სულ სხვა. არა, სახში უფრო კომფორტულად დახატავ. ხო, რა ვიცი, ხო. მონმარზე გასაიარა, რა თქმა უნდა, ეს ცოტა რთულია დღევანდელ დროში. ამ თბილისში დახატავთ სანქტ-პეტერბურგს და პარიზს? კი, სურათებით, ფოტოებით. გასაგებია. ნაცხოვრები ვარ დან დიდი ხანი ერთ ადგილასაც და მეორესაც. თონად რას დაუდეთ ხოლმე? თავარი რა არის? თავარი არა ვთქვი. ეს ყველაფერი რატომ ვთქვი? ალექსანდრე პუშკინის დროს და ჯუმის დროს. არის დიდი ვარაუდი რომ ალექსანდრე პუშკა და ალექსანდრე ჯუმა არის ერთი ადამიანი. კი, არის ვარაუდი, მე მქონდა ამაზე გადაცემა. მე მაგ 150 დამტკიცებითი ფაქტი რომ ეს არის ერთი ადამიანი. ეს კიდე ერთი გადაცემა. და შევაზაო ეს და არა მარტო გამოფენა, ლექციაც იყოს რომ შევადო რომ ეს მოხდა საუკუნეთ აღლითობა მოხდა ესეთი თავის დროზე. პუშკინი გაუშვეს საფრანგეთში, ესე ამბობენ. და პუშკინი სხვა ვერსია. ეგ ვერსია, ეგ უკვე ვერსია აღარ არის, უკვე დასაფუძებული ვერსიაა, რატომ პუშკინი თვითონ წერდა ლექსებში ამ ყველაფერს შიფრით. მე თუ პარიზს არ ვნახავ სიცოცხლეში, მოვკვდები და ისე ვნახავ. აა, წავიდა იქ სკოდი. ხო. კი, ძალიან საინტერესოა. ეს მაგ ერთი ოცნება. ამის გაკე, ამაზე მინდა 1-2 წელი. მე როგორც ვარაუდი. იწებთ უკვე ამასების გაკეთება. მაშინ ნახატებს უნდა მიაბათ ეს რაღაცა. აი, ვაპირებ გაზაფხულზე მაგის დაწყებას, აი ამ პროექტებს, რაც დაწყებული მაქვს, იმას დავამთავრებ და დავიწყებ. ბატონო, ჩვენისგან დაგშენია წარმატება გისურვოთ. მადლობა, მადლობა გადაგიხადოთ. ძალიან მალე გავიდა. კი, ძალიან მალე გავიდა, დრო. მე მგონი, რამე სხვა დაამატებდით, არ მინდა რომ რამე უთქვალი დაგჩეთ და დავასრულოთ. დაამატების ბერ იმდენი რამის დაამატება შეიძლება. აი, რაღაცა რაც განსაკუთრებით გინდათ, რომ ჩვენ სვენელს დამაყურებელს უთხრათ. მე ჩემი მხრიდან ვიტყვი, რომ აი როგორც ხატვრის მხრიდან ვიტყვი, რომ
ბავშვებს სკოლებში აი თხოვნა საითარი ეს თავრობასთან არის თხოვნა რომ უფასოდ იყოს მუზეუმებში ბავშვებისთვის მისვლა ეს არის ძალიან აუცილებელი იმიტომ რომ ჩემი სკოლებიდან რომ გაყავთ უფასოა პრინციპი ხო მაგრამ არ გაყავთ მე მგონი ეხლაც არის ხომ არა კი არის ბავშვი მთელი ცხოვრება დაემახსოვრება მე ინტენსიობის გაზდაზე აქ საუბარი როგორ არა გალერეებშიც დაყავთ გამოფენებზე მაგრამ ინტენსიობა თუ გაიზრდება რასაკურია ძალიან კარგი სურვილია იმიტომ რომ ბავშვ თავიდანვე უნდა ჩაუდოთ ის რომ და განვითაროთ ეს კულტურა ხო იმიტომ რა შეიძლება აი საზირკველია ეს ბავშვებისთვის შეიძლება ითქვას საზირკველია ჩვევა ეს კარგი ჩვევა რომელიც შემდეგ არა, ჯერ ვითარდება ბავში, ხო? არჩევოთ რომ გადაგეცემ მუზეუმში აი ნანახის განსტილის ამის შეფასება უკვე სხვა არის. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მე ისურვებ წარმატებებს ჩვენი სტუმარი ყო მხატვარი თამაზ არაბოვი და რაც შეეხება ჩვენს ეთერს უკვე დიტო მარინაშვილი შემოსულია სტუდიაში, ახლა უკვე სპორტის დროა. დროებით უღმესი მადლობა, წარმატებებს, ისურვებ, დიდი მადლობა საჩუქრისთვის.